სარკაზმის შემცველი რამდენიმე მსგავსი კომენტარი დაიწერა ჩემი ვიდეოს ქვეშ, სადაც მე ვსაუბრობ ლაპარასკოპიის შესახებ და კომენტარებში მეკითხებიან, რა ღირს ლაპარასკოპია. მე პირდაპირ ვწერ ლაპარასკოპიის ფასს და არ გიქმნით დისკომფორტს, არ გაკარგინებთ დროს იმაში, რომ მომწერე პირადში, როგორც ხდება ხოლმე უმეტესად. ამასთანავე, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია პატიოსნება ჩემს საქმიანობაში და ამიტომ, როდესაც პაციენტს ჩვენ ვეუბნებით თანხას, ღირებულებას, ეს იმას ნიშნავს, რომ იმ ღირებულებაში შედის ყველაფერი, რაც სჭირდება ამ ოპერაციას და ვეუბნებით ისეთ თანხას, რომ შემდეგ უკვე ოპერაციის დღეს ან ოპერაციის შემდგომ პერიოდში არ ჩავარდეს უხერხულ მდგომარეობაში, როგორც ხდება ხოლმე, რომ გეტყვიან ერთ ფასს და მერე გეუბნებიან სულ სხვა ფასს და გამოდის, რომ ბევრად მეტი ღირს თურმე. ასევე მინდა გითხრათ, რომ ფასი, რომელიც არის ჩვენთან ლაპარასკოპიაზე, არ ითვლება მაღალ ფასად იმ ფასებთან შედარებით, რომელიც არის ბაზარზე, როგორც მთელი ქვეყნის, ასევე თბილისის მასშტაბით.